თქვენ დაახლოებით რამდენიმე დღის წინ გადაიცხეთ სამეგრელოს მედია ორგანიზაციაში 3000 ხელშეკრულება დადებით ბოდიშვილი 3600 ლარზე. ვისი გადაწყვეტილებაა თუ შეიძლება რომ ვითქვა? ჩვენ ხელშეკრულება გვაქვს და პირველი დღიდან როგორ ხელშეკრულება და პიასთან დაკავშირებით განზესავა. და მე გეტყვი პიასთან დაკავშირებით კი არა, ესაა ქართული ოცნების ასე ვთქვათ მართალი პიამანთანა სმოჯი. ეხლა შეკითხვას დაგისო, რატო რატო გამომახვილე ყურადღება მიემას? მე არა ვაწინააღმდეგე იმისა რომ რაღაც თქვენ გაკეთეთ თუ გააკეთეთ რომელს რეკლამისა გაუწიო პიარი, მაგრამ თქვენ იცით თუ არა რომ ორი დღე გვერდიგი წერიათ ხელშეკრულებაში ეს არის smoji.io და tv.smo.com. თქვენ იცით თუ არა რომ პირველი საიტი არმუშაობს და მეორე ამას როგორ საკრიფავს შედის ჩინურ ტოტალიზატორის საიტზე. იცით? არა, ჩვენ ხომდა, ჩვენ გვიპიარებს ეს ადამიანი და ხალ ბევრ გვერდზე ჩნდება ხოლმე სტატია. არ ვიცი, ხელშეკრულებაში მითითებული გვერდებზე, ასოცირებს ჩემს სიტყვებზე ერთი არმუშაობს.